მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ თბილისში, მარჯანიშვილის მეტროსთან, აღმაშენებლის გამზირზე და მაგ ძალიან მაგარი ფართი კომერციული გასაქირავებლად. და დავიწყოთ ჩვენი რუმტური, წამობრძანით, წამომყევით. გვაქვს ესეთი ლამაზი ოთხსართულიანი სახლი, ესეთი ვიტრაჟები გვაქვს, ორსართულიანი ფართია და წამოდით შემობრძანით გაჩვენებთ მთლიანად ამ ფართს. ფართი არის განთავსებული ორ სართულზე, როგორც დუპლექსური გამოდის, 5 მეტრი არის ჭერი, 78 კვადრატული არის მეტრი, არის გათბობა, არის კონდიციონერი და სრულად გარემონტებული, რომ თქვენი ბიზნესი უკვე შემოვიდეს და დაიწყოს მუშაობა. მოდით დავათვალიეროთ, აქ გვაქვს ასეთი სივრცე გახსნილი, აქ არის სველი წერტილი, საპირფარეშო ადგილი. აქ გვაქვს სამზარეულო სივრცე, სადაც შეგიძლიათ რა ქვია დაჯდეთ, ანუ გაამზადოთ რაც თქვენ გჭირდებათ. და ეხლა გადავალთ მეორე სართულზე. წამობრძანდით. ეს ფართი გამოდგება როგორც შოურუმი, როგორც რიტეილი, როგორც ბიუთი სალონი, როგორც ყვავილების მაღაზია. არ ვიცი, როგორც გინდათ გამოიყენეთ, ყველაფერს გამოადგება ეს ფართი. აქ გვაქვს მეორე ასეთი სივრცე, პატარა სათავსო, თავისი სველი წერტილით და აი ესეთი ადგილი, რომელიც გამოიყენდება როგორც გინდათ. მეგობრებო, ეს ფართი ქირავდება აღმაშენებლის გამზირზე, მეტრო მარჯანიშვილთან და თუ გაინტერესდებთ და მოგინდებათ დათვალიერება, მომწერეთ, მე პირადად გაჩვენებთ ამ ფართს. დიდი მადლობა, კარგად.